განცხადება არ არის, მაგრამ იმ ადგილას ვინისო თუ ხელისუფლება როგორც მათ განაცხადეს დაარბევს მშვიდობიან მანიფესტაციას და გამოიყენეს მშვიდობიანი მანიფესტაციის წინაშე იარაღს, ათუთში ძალი გვარდია გაჩნდება უზენაეს საბჭოსთან. ასეთია გვარდიის განაცხადება. ამიტომ ეს ისეთი რომ იქნება, რომ ესე იგი გვარდია არსად არ მიდის, უბრალოდ მიდის თბილისში ერთ-ერთ ტერიტორიაზე, სადაც კონტროლს გაუწევს ყველას, სადაც იქნება მხოლოდ შეიარაღებული ხალხი. და ჩვენ პოლიტიკური პარტიები და ორგანიზაციები მოგმართავთ მამაკაცებს, ვინც ცდილობს, რომ იარაღით დაიცვას დემოკრატია, ჩაეწეროს გვარდიის რიგებში მოხალის გვარდიას აქვს სათანადო აღჭურვილება, აქ გარკვეული რაოდენობრივი შევსება აუცილებელია, ამიტომ ყველა მამაკაც შეგიძლია გვარდიის რიგებში ჩაეწეროს მოხალისე. ზოგადად იქ აღწმოთ იქნება, სადაც გვარდია იქნება დაბანაკებული, იქნება კაცრი სამხედრო დისციპლინა. და კრიტიკულ სიტუაციაში თუ ხელისუფლება მეგობრებო ისევ წამოვა დარბევაზე, გვარდია თავის სიტყვას იტყვის და დაიცავს დემოკრატიულ მოძრაობას. ხალხს არ დაახელებთ შეიარაღებული დაპირისპირების ფაქტის წინაშე. ჩვენ ვეცდებით, რომ ჩვენ იპერ, ჩვენ იმპერიულ ძალებს, ჩვენ დიქტატორულ ძალებს დაუპირისპირდეთ ჩვენი პოზიციით, ჩვენი პოლიტიკური პლატფორმებით და ჩვენი აგიტაციით და ხალხის მასებით. და არა იარაღით. ჩვენ ამის უფლებას და შესაძლებლობას დიქტატურას არ მივცეთ, რომ მან პროვოკაცია განახორციელოს და ხალხი ამოშუშოს. ეს იცოდეთ ხალხო. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, გამოიჩინოთ უფრო მეტი პოლიტიკური აქტიურობა, განსაკუთრებით აი ამ მძიმე ჟამს, იმ ჟამს, როდესაც პოლიტიკური პარტიები რჩებიან პირისპირ დიქტატურასთან და ჩვენ გავიმარჯვებთ, გავიმარჯვებთ დემოკრატიულ საქართველოს. მეგობრებო, ეხლა მე გავთქვით, რომ ატყობინა ამას ამწოდა ბევრი ფილოსოფია, ყველა საკეზე რაღაცნაირი მოწყენილობა და უკმაყოფილობა და სადაც ხულგადახილობა ყველას არა, მაგრამ დიდ ნაწილს ახასიათებს. რა შეეძლო საქმე ბოლოს და ბოლოს რამ შეგვაშინა და ვისი გვეშინია? 9 აპრილს როდესაც საოკუპაციო ჯარები მოვიდნენ რუსთავის გამზირზე ჩვენ დასაბევა, გარაის ჯარები და ის ხელმძღვანელობა უფრო ძლიერი არ იყო, ვიდეს ვიეს გამსახურდიას უტყეური დიქტატურა, რომელსაც 10 თვე არ გასულა და უკვე წყალი შეერკა იმდენად, რომ მისი გადაყენება პოლიტიკურ რეალობად იქცა. იო მეგობრებო, ალბათ დაიკითხე ჩვენი განცხადება. არა, ჩვენ დაიკითხე ჯობია. ჩვენ დღეს დავდივართ ახლობახლო ვიქრებით, არ შემიძლია უფლება არ აქვს სხვა უფლება არ აქვს ახლა სხვა სათვლიდი ვარ, მაგრამ იქნებ დაახლოებით 60 კილომეტრი აქედან. ისე ვიპრიელებ ქალაქში. ემის გამო რომ დღეს შეიძლება მოხვადა როგორ თავდასხმა და დავრილიყო 86. ამისაც თავისა გასაცილებლად ჩვენ გავდივართ ახლობახლო, როგორიცა გითხარით, რომ იქნებით ძალიან ახლოს დღესთან ერთად, ჩვენ დემოკრატიულ ძალებთან. თუ კიდევ ერთხელ მოხდა დარბევა ვირვესი, ვკითხავართ ჩვენ ერთ, თუ ჩვენ შემოვათ უკვე არ აღმოვათ, ჩვენ დეპარტამენტთან და პირდაპირ მთავრობის სასახლეს მივეჭრებით ზედ განსახურებით.